მარტინ 2014 წელი კონსერვატორიაში დაბრუნდა. Thank you.
საზოგადოება და სასახარულოა ესეთი ინტერესი და ესეთი სასი დარბაზი, თუმცა სხვანაირად მოსაუბრენ ძარიღო. ბატონო ვაჟას მუსიკა ყოველთვის საინტერესო და ყოველთვის უახლესი. ისე როგორც დღემდელი საქართველოს მთელი რეპერტუარი. თავი რისკენს მინდა მოგიწოდოთ და უმორჩილეს მინდა ხოლოს იყოს სიწყნარე. ზევითაც კი ეს კონსერვატორიის მთელი დერეფანი აქ პირდაპირ ტყუიასავი ჩემობის იქიდან ხმაური, ამიტომ მინდა მოგიწოდოთ იქაც, რა ვიცი, როგორც კი შეძლებთ თქვენივე კოლეგები გააჩეროთ რამისნაირად. მუსიკა არის მრავალ მხრივ საინტერესო და რაც მთავარია უახლესი. ეს ყველა ამ ნაწარმოების პირველი შესრულების მოთმენი ვარ დღეს. ჩემთვის ეს ძალიან დიდი სიხარულია. მინდა კიდევ ერთხელ ბატონო ვაჟას მიულოცო ეს შესანიშნავი საღამო, რომელიც უკვე დაიწყო დაუბიცხარი ნაწარმოებით. და რაც მთავარია, მინდა ყველას ვთქვათ, რომ ძალიან დიდი ყურადღებით და გულისხმობით მოიგიდოთ, გამართოთ მობილური ტელეფონები პირველ რიგში და ისედაც ვთქვათ 100%-იან ყურადღებას, იმიტომ რომ მოწმენი ვართ მართლაც, რომ შესანიშნავი მუსიკის მართლა მივიღოთ.
Thank you.
დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩემი არაჩეულებრივი შემსრულებლების. სულ ყველა არის რაღაცა უმაღლესი რანგის მუსიკოსები. ძალიან დიდი ენერგია მოახმარეს ამას. დიდი მადლობა მინდა თბილისის მერიასთან არსებულ კულტურის სამსახურს, კამერულ ლეკარ სეფის კვერდას, მთელ გუნდს. მამუკა არის გენიალური კიდევ კაცი, კაცი არა ვარ და სხვები და სხვები, რომ დღეს შეგვიწყოს დღევანდელი კონცერტი, ლომისელი არა არ შედგებოდა. და რაც თავერ თქვენ ძვირფასო შემსრულებლობო, მე უნდა ვთქვა, რომ პრემიები რაღაცები არ მაკლია, წოდებები ჩავშან რუსთაველის პრემიერს მომანიჭეს, მადლობელი ვარ. მაგრამ თქვენ მიერ დაკლულ ალა ჭარს არაფერი არ შეეძლება. დიდი მადლობა. სახელით ცნობილ ქართულ მხატვარს, რუსთაველის პრემიის ლაურეატს გივი თოიძეს აქ სიტყვა. თქვენი სახელით. მე ერთი წუთით მინდა. შენა, მიშა. ერთი წუთით მინდა. მომისმინო. მეგობრებო. დღევანდელი დღე საღამო, რომელიც ამ ულამაზესმა, უდიდესმა ხელოვანმა, კომპოზიტორმა, მხატვარმა, რა ვიცი, რა უწოდო, არ ვიცი მე, საოცრება ჩაიტინა. არაჩოვნებივი მოგვენები, არაჩოვნები პარტეტი, რა ვიცი, მე არ დაბნეული ვარ, გულახდილად რომ გითხრათ. მე ამას იმიტომ ვიძახირო, გოგვატარა, რა ლაბაინათებში გავიყანას, სიღრმეებში, იქით, აქეთ, არ ვიცი მე, ეს რები იყო. ცრემლიც მომდიოდა ყველაფერი, იმიტომ რომ ვაჟა ის დიდი და არაჩეულური კომპოზიტორია, რომელსაც უყვარს თავისი ხალხი, თავის ქვეყანა და თავისი დიდი ნიჭიერები, დიდი ნიჭიერები. და ამ დიდი სიტყვოთი არ ფქვს ამას თავის შემოქმედებაში. მე მადლობა მინდა ჩემს ვაჟას გადაუხადო. ჩვენ დიდი ხნის მეგობრები ვართ, აგერ ჩემი ომარია, ჩემი გიგა, აგერ ჩემი ალიკო, ჩაის უყელ, აგერ ჩემი ილო. მეგობრები, ეს უახლობლები ხარ, სულ დიდხანს ხალხი ხარ და ჩემოტარიე. ეს იყო საოცრება. საოცრება, შენ თუ ესეთი ქალების მოყვარული იყავით, მაგრამ გეთქვა რა. ეს რა არის, რა ყოფილა. მე მინდა მადლობა გადაგხადო თქვენ. უნიკალური მუსიკოსები არიან. ესენი არიან არნახული მუსიკოსები, ვირტუოზები არიან. დიდი მადლობა. ხო. ანა დიდი მადლობა, ანა ერთი და ორი. აი. ანა ერთი და ორი კონცერტი მოგესმინა და. ვიშა. აი ვიშა. მადლობა. მინდა ბატონ ვაჟას ჩემი მოგზალებული შემოქმედება აი. აი მოგზალებული. აი ეს არის ციგნი, რომელიც როდესაც მე გახდი 80 წლის, მე ვაჟაჟი საკალისა დიდი ვარ, მე ვარ 82 წლის. აი ეს ციგნი მე ბაღანაია. აი ეს მე 1000 რაღაცეებია. მე ამას ვიდობ ჩუკლი, რომ მე ძველ თბილისში დავიბადე, იარმუკელი ვარ, აი აქ თქვენი დავიბადე, გავიზარდე. მთელი თბილისი მომატარა ახლა მე. სულ ყველა მოგვატარა და რას დავარია? მომაგონდა ყველაფერი, ჩემი ძმაკაცები, ძველი ბიჭები, ვიცი ხო რა მასტის ხალხი იყო, იმიტომ რომ თბილისი უმაგისო, თბილისი არ არის. თუ არ არის ჟარგონი, არა ეს გათაებულია. ჩემო ვაჟა, დიდი მადლობა მინდა მოგიხანდო ამისთვის. არ მინდა რომ ხალხი. მადლობა. დიდი მადლობა შენი დიდი შემოქმედებისთვის. ჩემგან სასწორად ვიანა თუ მოიქცევი, кайფერძენულ კილოს მოიღებ. მადლობა. აი თქვენი სახელით ბატონო მე გამოწა და კიდევ ერთხელ ძალიან დაუბრუნდა. ისა, რატო? ჩემს სულებს სულაც ჩემთან. რატომ ვაჟა? ვაჟა, ერთი სიმღერა შენი გიყვარს. ვაჟი. ვაჟა. ვაჟა.
აი მაგრამ უთხარით, მოიფიქრეთ, მიდი. მოდი, მოდი. რა უნდა უთხრა? ვაჟი არის ყველასის საყვარელი კაცი. მე მახსოვს, როდესაც დინამომ რაკნა და მას ვისი აი ეს ყველაზე დიდი ჩვენი ეს არის სიმღერა კი არა, ეს იყო ჩვენი გიმნი. მე მახსოვს, როდესაც ვაჟა იყო ვეძები ტალანტებს და ბოლოს გვიპოვნა როგორც ის აქ არის ყოველთვის ჩვენთან. ვაჟას. აბრამ ეს უთხარი ვაჟას. აი არ ვიცი, მოკლედ მიჭირს ძალიან. მოკლედ ვთხარი. მოკლედ მიჭირს ბატონი ვაჟაკი. ისე უნდა გავიმეორო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ცხადი, რომ ბატონი ვაჟარი ყველასთვის, მთელი საქართველოსთვის, ყველა ჩვენგანისთვის. ახო, ის აკავი და საყვარლესი კომპოზიტორი და მინდა მივლოცოთ დღევანდელი არაჩვეულებრივი კონცერტი. Ну, как наш композитор Мирзоян, Эдуард Мирзоян говорил, в данном случае, ну, вы знаете очень хорошо, наверное, Мирзоянов, дружили и все. Да, он всегда говорит, я очень рад, и все. Молодец. Так, Игорь, ну, с концертов, с твоими моноцилами, полтис, Залиян Сасихарулова, Залиян Сапосухлебс Геблода, Михария, Ро, Геонел Котсечи, Залиян Беор Назармовичи, Мивире Моноцилова, Мирзоян. გულოცავ ბატონო ვაჟას, ასტანეთის დაკვრა ფანტასტიკურია ყოველთვის. არ არსებობს ერთი ადამიანიც კი საქართველოსი არ იცნობდეს მის ხელოვნებას და აი ჩვენ ბევრი კონცერტები გვიწევს საქართველოს მასშტაბით და ყველგან აბსოლუტურად ყველგან დასურვებთ ბატონო ვაჟას დაწარმოებს მის გარეშე არ გუშვებდეს სცენით. მოხარული ვარ რომ ამ პრემიერაში მივიღე მონაწილეობა ამამდენ დაწარმოებს და იმედი მაქვს რომ კიდე ბევრი ახალ ნაწარმოებს გაგვახარებს ბატონო ვაჟა. მე რა შემეძლია თქვა, წარმატებას ვსურვებ და მრავალი ესეთი კონცერტი. მე როგორც ვთქვი, თვითონ ძალიან კმაყოფილია და მინდა რომ კიდე მრავალი ესე წარმატება ქონოდეს მას თავის შემოქმედებაში. აბა, შენ რა სიტყვი ვაჟა? მე არაფერს, დიდი მადლობა ჩემს წინვალებს, შემსრულებლებს, რომელს დიდი ენერგია ჩადეს და გამოამჟღავნა ძალიან მაღალი რანგის პროფესიონალიზმი. დიდი მადლობა მერიას, რომელმაც ასე პატრიოტიკსა და დაგვაფინანსა და დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს, რომელიც სიყვარული ყოველთვის მაგიზო ხედა მათ სიყვარულს და მხარდაჭერას. ჩემთვის დიდი ბედნიერება. მერსი. ისაკარ. ახო, აი ახ შუაში გაჩერდით, რაღა იქ გაჩერდით. აი შუა, აი ახ, აი ახ. თემო. აი ეს. ვიღებ მოემზადეთ. აძინდა პოზა ლადო. აუ რა გასა